საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებიდან 30 წელი გავიდა. საქართველოსა და ამერიკის ურთიერთობა 4 პრიორიტეტულ მიმართულებას მოიცავს. ყოველწლიურად იზრდება ფინანსური მხარდაჭერაც. ქვეყნის მთავარი დიპლომატი აღნიშნავს, რომ ბოლო წლებში სტრატეგიულ პარტნიორთან თანამშრომლობამ უმაღლეს ნიშნულს მიაღწია. უსაფრთხოება და თავდაცვა, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება და ეკონომიკა. ეს საქართველოსა და ამერიკას შორის თანამშრომლობის მთავარი მექანიზმია. ამერიკა იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობა აღიარა და დღემდე ქვეყნის მთავარ სტრატეგიულ პარტნიორად რჩება. სამომავლო გეგმებში ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმება და ამერიკული ინვესტიციების მოზიდვა. საქართველო დღეს არის რეგიონში ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე ახლო და სანდო მოკავშირე. ჩვენ გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტი ამერიკული ინვესტიციები და მეტი ამერიკული ბიზნესი ვიხილოთ საქართველოში, რადგანაც ბიზნესის შემოსვლა არის ქვეყნის უსაფრთხოებასთანაც დაკავშირებული. ძალიან ვამაყობთ იმ წარმატებით, რასაც შეერთებულმა შტატებმა და საქართველომ 50 წელში მივაღწიეთ. საქართველოს რეგიონებში მოგზაურობისას მიამას ვხედავ იმ სკოლებში, რომელიც 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის მეშვეობით ერთად ავაშენეთ. ვხედავ ძლიერ თანამშრომლობას საქართველოს თავდაცვის ძალების მამაც წარმომადგენლებთან, რომლებიც ქვეყნის უსაფრთხოებასა და საზღვრებს იცავენ. ამერიკა მნიშვნელოვან როლს ასრულებს საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაზრდაში და ხელს უწყობს საქართველოს ყავდეს ნატოსთან თავისებადი შეიარაღებული ძალები. ქართველი ჯარისკაცები ამერიკელ პარტნიორებთან და ნატოს მოკავშირეებთან ერთად აქტიურად მონაწილეობენ საერთაშორისო სამშვიდობო მისიებშიც. თანამშრომლობისა და თავისებადობის გაღრმავებას ხელს უწყობს არაერთი მრავალ ეროვნული წრთვნა და სწავლება, რომელსაც საქართველო მასპინძლობს. სტრატეგიული პარტნიორის წვლილი დიდია საქართველოს განათლებისა და კულტურის სფეროს განვითარებაშიც. ბოლო 30 წლის განმავლობაში საქართველოს 6000-ზე მეტი მოქალაქე გაცვლითი პროგრამების ფარგლებში ამერიკაში გაემგზავრა. განსაკუთრებით მინდა გამოვხო 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის და USAID-ის მიერ განხორციელებული პროექტები, რომლებიც განათლების და მეცნიერების სფეროს განვითარების საშვილიშვილო საქმეს მოხმარდა. საქართველო აქტიურად თანამშრომლობს ამერიკის როგორც აღმასრულებელ, ისე საკანონმდებლო ხელისუფლებასთან, ხშირია ორმხრივი ვიზიტებიც. ამ წლების განმავლობაში ისინი უანგარად ეხმარებოდნენ საქართველოს საკუთარი ინსტიტუტების მშენებლობაში, სახელმწიფოებრიობის შექმნაში, დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობაში, ასევე ეკონომიკური განვითარების კუთხით. 2019 წელს მიღებულ ერთობლივ დეკლარაციაში აღნიშნულია, რომ ამერიკა და საქართველო აქტიურად თანამშრომლობენ საქართველოს სუვერენიტეტის დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდასაჭერად და რომ ამერიკა მხარს უჭერს 2008 წელს ნატოს ბუქარესტის სამიტზე მიღებულ გადაწყვეტილებას, რომ საქართველო ნატოს წევრი ქვეყანა გახდება. ახლა COVID-ვითარების შესახებ საქართველოს